Tel-Avivში მომხდარ ტერაქტს საქართველოს მოქალაქეებს ხვერპლა ინფორმაციას მთავარ არხს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო უდასტურებს. ისრაელის ქალაქ Tel-Avivში გუშინ ორმა ტერორისტმა მშვიდობიან მოქალაქეებს ცეცხლი გაუხსნა. თავდასხმის შედეგად ბოლო მონაცემებით 6 ადამიანი დაიღუპა, 12 კი დაიჭრა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ორივე თავდამსხმელი ლიკვიდირებულია. მედიაში გავრცელდა თავდამსხმელთა ამსახველი კადრები, რომლებიც ქუჩის სათვალთვალო კამერამ დააფიქსირა. კადრებში ჩანს, რომ ერთ-ერთი თავდამსხმელი ავტომატით იყო შეერახებული. Თბილისში წუხელ გვიან ღამით სამართალდამცველებმა რამდენიმე ღამის კლუბში სპეცოპერაცია ჩაატარეს. უწყებაში განმარტავენ, რომ სპეცოპერაცია უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის თანხის გამოძავლას უკავშირდება. კერძოდ საუბარია 5 სხვადასხვა ღამის კლუბზე, რომლებიც მომხმარებლებს თანხას ორგანიზებულად ძალავდნენ და ანგარიშში საბოლოო თანხის რაოდენობას გამიზნულად არასწორად უთითებდნენ. თაღლითობის და გამოძავლის ბრალდებით დაკავებულია 14 პირი. დაკავებულია თაღლითობის და გამოძალვის ბრალდებით 14 პირი. ასევე გაგრძელდება დაკავებები. გამოძიების პროცესში შეიძლება კიდევ გამოიკვეთოს ახალი ფიგურანტები. ეს მოქალაქეები უცხო ქვეყნის მოქალაქეებს თაღლითურად ძალავდნენ, ფსიქოლოგიური და სხვადასხვა ძალადობრივი მეთოდებით თანხებს. ხუთბარში მიმდინარეობს ერთდროულად ღონისძიება, ეგრეთ წოდებულ ღამის კლუბში. ამათ ყავდათ, ესე რომ ვთქვათ, ორგანიზებული დაჯგუფება, რომლებიც მართავდნენ ხუთივე კლუბს და ხდებოდა მათ მიერ ამ მოქალაქეების მხრიდან ამ თანხების ძალისმიერი მეთოდებით ამოღება. მოდი არჩევნებზე და შეცვალე 26 ოქტომბერს, იმიტომ რომ მომავალი შენია. ასეთია კოალიცია ცვლილებისთვის მთავარი გზავნილი. გაერთიანებამ გუშინ რუსთავის ავტოდრომზე პირველი ყრილობა გამართა და საარჩევნო სიის 20-ეული წარადგინა. მხარდამჭერებს მიმართეს კოალიციის ლიდერებმა და მოახლოებული არჩევნების როგორც ისტორიული შანსის მნიშვნელობასა და მასში საზოგადოების ჩართულობის აუცილებლობაზე ისაუბრეს. სიტყვით გამოვიდა სიის პირველი ნომერი ნანა მალაშხიაც. ქალაქი შრომის მოყარე ქალებით და კაცებით, რომლებიც ვერაფერს ვერ აღწევენ თავის ქალაქში და მიდიან ქვეყნიდან ემიგრაციაში და იქიდან ცდილობენ არჩინონ თავისი ოჯახები. მათზე არავინ არ ზრუნავს, მათ არავინ ასაქმებს. მინდა მიმართო სტუდენტს. ჩემო ძვირფასო, შენ როგორ ისწავლი და ისწავლი თუ არა ეს ჩვენი ქვეყნის, შენი სამშობლოს, ჩემიც, ყველა ჩვენთაგანის მომავლისთვის არის უმნიშვნელოვანესი. ამიტომ ჩვენი კოალიცია ცვლილებისთვის ნომერი 4 ყველაფერს გააკეთებს, რომ იმის გამო, რომ ფული არ გაქვს, არ დარჩეუსწავლელი, რომ იმის გამო, რომ ვიღაცას არ მოწოხარ, არ დარჩე უსწავლელი. იმის გამო, რომ ამ ქვეყანაში შენთვის პირობები არ არის, არ დარჩე უსწავლელი. წახვიდე წინ და წინ წაიყვანო შენი ოჯახი. მინდა მიმართო აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან გემრიელებს. არც ერთი წამით არ იფიქროთ, რომ ეს ქვეყანა, ყველა ქართული ქალაქი თქვენი არ არის. არც ერთი წამით არ იფიქროთ, რომ თქვენ ვერ დაბრუნდებით. არც ერთი წამით არ იფიქროთ, რომ თქვენ ვინმეს დაავიწყდებით. ჩემო ძვირფასო პოლიციელები, ეს ქვეყანა თქვენი დასაცავია. წესრიგი ამ ქვეყანაში თქვენი დასაცავია. ბევრი იმედგაცრუება მოგვსულია ჩვენ იმის გამო, რომ არ ვიყავით ერთ მხარეს. არ ვიყავით იმიტომ, რომ სხვა მიმართულებით დაიწყეთ სვლა. მაგრამ მე მჯერა ქართული პოლიციის წესიერების, ჩვენო ჯარისკაცო, ზუსტად უნდა იცოდეთ, რომ არასდროს არ მიგატოვებს ქართველი პატრიოტი, რომელი პარტიის წევრიც არ უნდა იყოს. ჩვენო ძვირფასო ჯარისკაცო, არასდროს ბოდიშს არ მოვიხდით იმისთვის,
რომ ქვეყანას იცავდი, მის ინტერესებს იცავდი. Და მტერს ებრძოდი იმისთვის, რომ სამშობლო გადაგერჩინა. Ახალი ხალხი მოდის. Შენი დამფასებელი, ჩემო ძვირფასო ჯარისკაცო, შენი მოყვარული და შენზე მზრუნველი, ის ვისაც მიაჩნია, რომ მომავალი შენია. გვიხარია, ხედავდეთ ადამიანები, ადამიანებს, რომლებსაც არამხოლოდ გსურდა გჯერა, არამედ შეგწევს ძალა შემცვალოთ. და თქვენ, დიახაც თქვენ, და ჩვენ შეგწევს ძალა შემცვალოთ. ჩვენ ყველა სულ რაღაცა ერთი წამით წარმოვიდგინეთ საქართველო მომავალ წელს ცვლილებების გარეშე. მე შემდეგ წარმოვიდგინეთ შემდეგი წელი ცვლილებების გარეშე, შემდეგი წლის პერიოდი ცვლილებების გარეშე წარმოვიდგინეთ და ვთქვით, არა, ყველანი უნდა შევიდეთ ახლა და აქ ამ ბრძოლაში, ცვლილებების ბრძოლაში, ისტორიულ ბრძოლაში. შევიდეთ ბრძოლის შუაგულში, არა, ბრძოლის ავანგარდში. გავიმარჯოთ და მოუტანოთ ცვლილებები მომავალ საქართველოს და მომავალ თაობებს. სიმართლისკენ ვართ და ღირსებისკენ ვართ. სიმართლე და ღირსება ამ ბრძოლაში არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ, ჩვენ არავინ არ გვაჩუქებს არც თავისუფლებას, არც სამართლიანობას, არც ღირსებას და არც ევროკავშირს. უნდა მივიდეთ არჩევნებზე და ერთი რამე მინდა გთხოვოთ. როდესაც საკუთარ თავთან დარჩებით მარტო და გააფერადებთ ნებისმიერ თქვენ პროდასალურ პარტიას და პატრიციო მინდა აქვე გამოხატო ყველას მიმართ, მაგრამ ჩვენ წინ კოალიციური მართლობა გვაქვს. გააკეთეთ თქვენ პროდასალურ არჩევანს. იცოდეთ, რომ 26 ოქტომბრის ბიულეტენი არის განუზომლად უფრო ძლიერი, ვიდრე ნებისმიერი დოლარი, ნებისმიერი ფული, ნებისმიერი ტყუილი, ნებისმიერი ჭავლი, ნებისმიერი ციცაცხლის სპრეი და ნებისმიერი ხელკეტი. თქვენშია ძალა. ამ ბიულეტენში იქნება ძალა. ცვლილება ჩვენ ხელშია და გამარჯობა იქნება 26-ში. თუ ჩვენ ვიმარჯებთ ამ არჩევნებში, რუსეთი კარგავს არა მარტო საქართველოს, არამედ რუსეთი კარგავს გავლენას სამხრეთ კავკასიაზე, რუსეთი კარგავს გავლენას შავ ზღვაზე, რუსეთი კარგავს მონოპოლიას გადაზიდვებზე, სახმელეთო გადაზიდვებზე აზიიდან ევროპისკენ. საბოლოო ჯამში რუსეთი იღებს რამდენიმე ევროკავშირის სრულფასოვან წევრ და სავარაუდოდ ნატოს წევრ ქვეყანას, წარმატებულ ქვეყნებს საკუთარ საზღვართან, რაც ნიშნავს, რომ შეიძლება გადაედო შემდეგ სხვა ქვეყნებს, რომლებიც ესაზღვრებიან რუსეთს. ეს ყველაფერი რუსეთის არის სერიოზული პრობლემა. ამიტომ ეს არჩევნები არის პრინციპული არჩევნები იქითან ხარისთვისაც. ამიტომ არის ფსონები ძალიან მაღალი. ამიტომ არის ეს არჩევნები ცივილიზაციური არჩევნები და ეს კოალიცია შეიქმნა ამის გააზრებით. ეს ხალხი განსაკუთრებით ახალგაზრდები, რომლებიც გამოდიან, რომლებიც აპროტესტებენ, ესენი გამოვლენ მანამ, სანამ არ მოიგებენ. უბრალოდ არ გესმით თქვენ ვინ არიან ეს ახალგაზრდები, რანაირი ხალხი არიან, არ იცნობთ მათ და არ გესმით, რომ ისინი იბრძოლებენ ბოლომდე. ჩვენთვის ეს არის ბრძოლა დამოუკიდებლობისათვის, ჩვენი თვითმყოფადობის, ჩვენი ისტორიის ღირებულებების, ჩვენი მრავალფეროვანი კულტურის შენარჩუნებისთვის. სწორედ ამიტომ დგავარ აქ ამ გუნდთან ერთად, სხვადასხვა ასაკის, განათლების, გამოცდილების ადამიანებთან ერთად და მე მათ ვენდობი, განვიცდი და ვბრაზდები ივანიშვილის ბოდიშზე, რომ თურმე საქართველოს დაუწყია ომი, რომ თურმე რუსეთი მხარი არ ყოფილა და ის შეიძლება ხვალ ზეგ მომლაპარაკებელიც კი იყოს. მე ვდგავარ ახლა და თქვენსავით, განვიცდი და ბრაზდები ქართული ოცნების საარჩევნო ბანერებზე. მე ვდგავარ, ბრაზდები, განვიცდი და მცხვენია. მაგრამ ეს უნდა დასრულდეს 26 ოქტომბერს. 26 ოქტომბერს ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი თავისუფლებას, უსაფრთხოებასა და მონობას შორის. რატომ აგვიანებს გადაწყვეტილების გამოცხადებას საკონსტიტუციო სასამართლო რუსული კანონის წინააღმდეგ სარჩელის განხილვა განწესრიგებელ სხდომაზე ერთი თვის წინ დასრულდა, თუმცა პლენუმი ჯერ ისევ დუმს. ცნობილია, რომ რუსული კანონის მიხედვით შესაბამის რეესტრში დაურეგისტრირებელი სუბიექტების დაჯარიმების პროცესი 3 ოქტომბერს უნდა დაიწყოს. სწორედ ამიტომ მოსარჩელეები ეჭვობენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ხელისუფლებასთან შეთანხმებით მოქმედებს და სავარაუდოდ გადაწყვეტილების გამოცხადებასაც მიზანმიმართულად აგვიანებს.
ახლა უკვე რა გადაწყვეტილებაც არ უნდა გამოიტანოს საკონსტიტუციო სასამართლომ, თუნდაც რომ დააკმაყოფილოს შუამდგომლობები აი ამსა და უაქტის მოქმედების შეჩერებასთან დაკავშირებით, ეს ყველა შემთხვევაში იქნება უკვე პოლიტიკური ხელისუფლების, ანუ ქართული ოცნების ინტერესების გატარების კვალდაკვალ და ეს არ იქნება დამოუკიდებელი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება. რამე თუ კი სასამართლოს უნდოდა რომ დამოუკიდებლად მიეღო გადაწყვეტილება, მაშინ ეს უნდა მიეღო სწორედ დაუყოვნებლივ უსწრაფესად. სრულად ლოგიკისგან დაცლილი, როგორ შეიძლება მთელი თვე ველოდებოდეთ გადაწყვეტილებას ყველაზე სახიფათო კანონის შეჩერების თაობაზე. თუ ამის გამოცხადება მოხდება არჩევნების წინ, ეს იქნება ძალიან შეთანხმებულად, ღიად შეთანხმებული მოქმედება. თუ აქამდე არ გამოაცხადა გადაწყვეტილება, ეს ჩემთვის პირადად აღიქმება როგორც ლოდინი, როგორი არის მართველი პარტიის პოზიცია. ოლიგარქის პასუხი შეერთებულ შტატებს. ბიძინა იონიშვილი კრედიტ სუისთან დაკავშირებით საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებას ეხმაურება და დასავლეთის მისამართით მანამდე ნათქვა მრავლდებებს უარყოფს. ოლიგარქი გავრცელებულ განცხადებაში კვლავ მის წარმოდგენაში არსებულ ეგრეთ წოდებულ გლობალურ ომის პარტიასა და მასთან დაკავშირებულ კონსპირაციებზე წერს და იმუქრება, რომ მის წინააღმდეგ ფინანსური შანტაჟის დასრულებამდე ამერიკელ პოლიტიკოსებთან და ბიუროკრატებთან შეხვედრებს არ დათანხმდება. ბიძინა იონიშვილი კვლავაც მიმართავს ტყუილებს და პროპაგანდას. ეს არის მისი მთავარი ძალა დღესდღეობით. საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში, დაარწმუნოს ისინი სრულ აბსურდში და ცადოს ამ აბსურდით დაიწეროს ქულები და შეაშინოს საზოგადოება. თუმცა იონიშვილი დარწმუნებული არის და მას ხედავს თავის ამორჩეველში, როგორ შეუცოტავდათ, ისტორიულად დაბალი პროცენტი აქვს მას დღეს არჩევნებში, წინასაარჩევნოდ და ეს აშინებს მას ცხადია და შიში იწოს მე ირაციონალურ კიდევ დამატებით შიშებს მასში და ადანაშაულებს დასავლეთ აბსურდში, რომელიც რეალურად არ არსებობს. ქართლის ნების ყველა მოლაპარაკე თავი ერთხმად ამტკიცებდა, რომ იონიშვილი არ იყო დასანქცირებული, მაშინ როდესაც წამოვიდა შეერთებული შტატების ხედან სავიზო შეზღუდვების სანქციების საკითხი, ისევე როგორც დაიწყო საუბარი მათ შორის ფინანსურ სანქციებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თავად იონიშვილს არ ჯერა განცხადებების და მათ შორის მან ძალიან კარგად იცის, რომ სანქციები მის თავზე როგორც საფრთხე, ისე კიდია გამომდინარე ანტიდემოკრატიული ხედები და რომელსაც ივანიშვილი და მისი გუნდი ახორციელებს ქვეყნის გაცხადებული ინტერესების წინააღმდეგ. ბიძინა ივანიშვილის პრობლემები, რომელიც მას ჰქონდა შვეიცარიულ ბანკთან, კრედიტ სუისთან, ესეც არის რაღაც პოლიტიკური ზეწოლის ნაწილი, ასე ვთქვათ. და ეს ქართული ოცნების ბევრმა სახემ გაიმეორა სხვადასხვანაირად, ასე რომ დღეს როცა ის ამბობს, რომ არაფერი მაგდაგვარი არ გვითხოვს და ეს ტყუილია, მაგრამ როგორ ჩანს არ უნდა გაგვიკვირდეს ქართული ოცნებისგან და ბიძინა ივანიშვილისგან. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში უკვე 10 საათზე დაგიბრუნდებით.